ქართული ოცნების პრესს სპიკერმა დღევანდელ ბრიფინგზე განცხადება ალტერნატიულ კარდაკარზეც გააკეთა. ფანჯიკიძის განცხადებით კოალიცია 24 ივნისს 63 ოლქში კარდაკარს დაიწყებს. მასში ქართული ოცნების 10000 აქტივისტი იქნება ჩართული. კარდაკარი ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება პროექტს ზაქარია ქუცნაშვილი უხელლმძღვანელებს. კარდაკარი დაიწყება ერთდროულად 63 ოლქში და ჩატარდება მთელი საქართველოს მასშტაბით. კარდაკარში სულ ჩართული იქნება 10000-მდე ჩვენი აქტივისტი, რომელთაც ეცმევათ კოალიცია ქართული ოცნების ლოგოთი გამოსახული მაისურები, ეკნებათ მაიდენტიფიცირებელი სამკერდეები, სახელი და გვარის და კარდაკარის შტაბის ცხელი ხაზის ტელეფონის ნომრის მითითებით.